სალამი, მეგობრებო. გავაგზავნოთ აბა ჩვენი საქმე. წავიდეთ წინ, ბოლოს ჩვენ ვისაუბრეთ პაპობაზე, როგორც მახსოვს და ეხლა მოდის საკითხი კარლოს დიდი ფრანკთა იმპერია, საშინაო და საგარეო პოლიტიკა, იმპერიის დაშლა, სხვადასხვა ჩვენ ბარბაროსული სახელმწიფოებისაც გავიარეთ, მაშინაც ქონდა მოკლედ საუბარი, რომ ერთ-ერთი ბარბაროსული სახელმწიფო, რომელიც გერმანულმა ტომებმა დააარსეს, იყო ფრანკთა იმპერია მეთქი. ეს ფრანკთა ტომები ზოგადად ცხოვრობდნენ, უნდა ნახოთ რუკაზე, მდინარე რაინის მიდამოებში და რამდენიმე ტომი იყო ფრანკული და ერთ-ერთი ტომის ბელადმა, როგორც ხდება ხოლმე, ეს იყო ხლოდვიგი და რომელიც იყო მეროვინგთა დინასტიის წარმოადგენელი, დინასტია იყო მეროვინგი, ანუ ხლოდვიგ მეროვინგი, ასე რომ ვთქვათ. სხვა ტომების ბელადებთან ერთად შეძლო რომ დაეპყრო ნელ-ნელა დღევან ესე იგი საფრანგეთი და ეს ტერიტორიები სადაც იყო, გალია რო იყო, სადაც იულიუს ცეზარი იყო თავის დროზე მმართველი და შემდეგ ეს ტომის ბელადებიც სადაც მოუღო ბოლო, როგორც თავის დროზე სხვა მეფეებმაც გააკეთეს, მაგალითად ხამურაბმაც და შექმნა ძლიერი სახელმწიფო. მოკლედ ფრანკთა იმპერიის სახელმწიფოს დამაარსებელი იყო ხლოდვიგი. და შემქმნელი და საკმაოდ ესე ვთქვათ ჭკვიანი და ენერგიული მეფე. შემდეგ პერიოდში უკვე ხლოდვიგის მერე ძირითადად ეს მეროვინგები ვეღარ გამოირჩეოდნენ თავიანთი მმართველობით, მაინც და მაინც დიდად გამორჩეულები არ იყვნენ და ესეთი თანამდებობა ჰქონდათ შემოღებული. ნახეთ, ქართულად რო ვთქვათ, ეს მსახურთუხუცესის თანამდებობა იყო, მსახურების უფროსი, ანუ კანცელარის უფროსი შეიძლება ითქვათ, ოღონდ იმათ ენაზე ითქვათ მაიორდომი და ფაქტობრივად ძალაუფლება ნელ-ნელა გადავიდა მაიორდომის ხელში, როგორც ახლა პრეზიდენტი რო ყავს, ფორმალური ძალაუფლება, პროსტა პრეზიდენტი რო არის და უკაცრავად ჟარგონისთვის და სინამდვილეში ხო პრემიერი რო არსულებს თანამდებობას, ესეთი მდგომარეობა იყო, რომ მეროვინგებისა მაიორდომები მართავდნენ ქვეყანას. გამორჩეული მაიორდომი იყო მაიორდომობის პერიოდში კარლოსი, არაგერით შემდეგ ჩვენ კარლოსი კიდე შეგვხვდება, ის იქნება ოღონდ მეფე და ეს კარლოსი ახლა რომელსაც ვლაპარაკობ, რომელსაც კარლოს მარტელს ეძახდნენ, ანუ მეტსახელად მარტელი იყო ეს და ურო იგივე, ეს იყო გამორჩეული მაიორდომი, რომელიც მთელ რიგ რეფორმებს ახორციელებდა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი სამხედრო რეფორმა ჩაატარა, შემოიღო კავალერია და გააძლიერა და შემდეგ ამ კავალერიას მოგვიანებით ეწოდება ევროპაში სწორედ რაინდების ლაშქარი. და საგარეო თვალსაზრისითაც გააფართოვა კიდევ მან ტერიტორიები იმის რა ქვია ფრანკთა სახელმწიფოსი. კარლოსის ვაჟი იყო პიპინ მოკლე და ეს იყო სწორედ პირველი მაიორდომი, რომელიც მეფე გახდება. რომის პაპისგან მან აიღო ნეფართვა, რომ ეს მეფეო მაინც არაფერს არ აკეთებდა, რა თქმა უნდა სახელიო და ბარემ მე ვიქნები მეფეო და კი ბატონო, პაპმა კურთხევა მისცა და მოკლედ პირველი მეფე გახდა მაიორდომებიდან პიპინ მოკლე. რადგან კარლოს მარტელის შთამომავალი იყო პიპინი, შვილი იყო ფაქტობრივად, ამ დინასტიას მეროვინგებისაგან განსხვავებით კაროლინგების დინასტია ეწოდა. კარლოსიდან გამომდინარე, მაგრამ კიდევ ვიმეორებ, კარლოსი თვითონ მეფე კი არ იყო, იყო მაიორდომი, როგორც ვითხარ და პირველი მეფე იყო ეს სწორედ პიპინ მოკლე. პიპინ მოკლემაც ჩაატარა გარკვეული სახის რეფორმები და განსაკუთრებულ სიძლიერეს მიაღწია მის დროს, მაგრამ კიდევ უფრო მეტად პიპინის მერე გაძლიერდა, კერძოდ პიპინის ვაჟის კარლოს დიდის დროს. აი, რო გითხარით, ხო შეგვხვდებათ კიდე კარლოსი მე კიდე აგერ შეგახვედრეთ კარლოს, გავიცანით ახლა ეს კარლოსი იყო მეფე, ოღონდ ის კარლოსი პაპა იყო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაიორდომი და ეს იყო უკვე მეფე კარლოს დიდი. და ამ დროს განსაკუთრებით გაძლიერდა. კარლოსმა ადმინისტრაციული რეფორმები ჩაატარა, ადმინისტრაციული რეფორმა ის რას ნიშნავს, რომ ქვეყანას დაყო ერთეულებად, ხო, მაგალითად ვუყურეთ დარიოსმა სატრაპიებად დაყო, ფარნავაზმა საერისთავოებად დაყო, კოლხეთი სკეპტუხებად იყოფოდა. ეხლა აი ამ კარლოსმა დაყო საგრაფოებად, აქედან მოდიან გრაფები და ამ საგრაფოებს ხელმძღვანელობდნენ გრაფები, მაგრამ სანაპირო საზღვრისპირა საგრაფოებს მან უწოდა მარკგრაფები და ესე იგი სანაპირო განსაკუთრებული უფლებებით აღჭურვა. სხვადასხვა ეს მე დავით აღმაშენებელი გააკეთებს ესეთ რაღაცას სანაპირო საერისთავებს და მონაპირე ერისთავებს შემოიღებს. ანუ ესე იგი კარლოს დიდის გააკეთებული საქმე არის, რომ მან მარკგრაფების თანამდებობა შემოიღო. ეხლა აღარ დაკმაყოფილდა ამით და 800 წელს მის
ეკურთხა იმპერატორად რომის პაპის ესე ვთქვათ კურთხევა ხდება იმპერატორს ის აკურთხებდნენ ხოლმე და ამის შემდეგ რომ მან უკვე დაიპყრო საქსონია და შემოუერთა თავის ქვეყანას ამავდროულად დაპყრობების გარდა ის აღმშენებლობით კულტურულ საქმიანობასაც ეწეოდა ააგო უამრავი მონასტერი ქრისტიანი მეფე იყო რა თქმა უნდა სასწავლო დაწესებულებები თვითონ მრავალმხრივ განათლებული იყო რამდენიმე ენას ფლობდა მაგრამ წერა-კითხვა უსწავლია საკმაოდ მან ააშენა ახალი ქალაქი აახენი, რომელიც განსაკუთრებით უყვარდა და სწორედ ამ ქალაქში გარდაიცვალა 814 წელს, ამ ქალაქში დაკრძალეს 814 წელს, როდესაც ის გარდაიცვალა. ამის შემდეგ უკვე მის მემკვიდრეებს შორის ცოტა დავიდარება იყო, მეფობისთვის იბრძოდნენ, ტერიტორიებისთვის იბრძოდნენ და ბოლოს კარლოსის სამი შვილი 853 წელს ქალაქ ვერდენში შეთანხმდნენ, რომ კარლოს დიდის იმპერია, ანუ ფრანკთა იმპერია სამ ნაწილად გაეყოთ. ესე იგი 853 წელს დაიდო ხელშეკრულება ვერდენის და ასე ამას ვქვია ასეთი ხელშეკრულება ვერდენის ხელშეკრულების შესაბამისად ფრანკთა სახელმწიფო ამ ვერდენის ხელხლოდებით შექმნილი სახელმწიფო ვერდენის ხელშეკრულებით დაიშალა სამ ძირითად ნაწილად. მე კიდევ სხვა სახელმწიფოები წარმოიქმნება, მაგრამ სამ ძირითად სახელმწიფოდ დაიშალა და ეს იყო სწორედ ასე ვთქვათ ვერდენის ხელშეკრულების შედეგი და ეს იყო ფრანკთა სახელმწიფოს დაშლაც. წეგან გამოვრჩა აქვე გეტყვით, რომ პირველები არიან ფრანკები სხვათა შორის, რომლებმაც მოახერხეს არაბთა დაპყრობების ევროპული წინსვლის შერება 732 წელს პუატიესთან ბრძოლაში და როდესაც არაბებს ვისაუბრებთ მე თქვენთან ერთად, მე ამაზე კიდევ ვილაპარაკეთ. კარგი ბატონო, ფრანკებიც მოვაყომარეთ და აბა თქვენ იცით კარგად იყავით ჩემი მაგრებო.